ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვებხვაძესთან ერთად. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, ეს თქვენი კაპიტალია, რადიო Georgian Times-ის ეთერში, FM 92-და და 3-ზე. განახლებული დროით გავდივართ პირდაპირ ეთერში, ამერიდან შაბათ დღეს, 17:10-ზე შემოგთავაზებთ ანალიტიკურ ფორმატს. და, მოკლედ, ეს ის დრო იქნება და ეს ის პერიოდია, როდესაც საინტერესო სტუმრებთან ძალიან მნიშვნელოვან ბიზნეს და ეკონომიკურ მიმართულებებზე ვსაუბრობთ ხოლმე და გამონაკლისი რა თქმა უნდა არც დღეს არ იქნება, მინდა წარმოგიდგინოთ კომპანია DIOS დამფუძნებელი ქალბატონი ირმა დაუშვილი, რომელიც დღევანდელი ჩვენი გამოშვების სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონო ირმა, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ და მოკლედ დავიწყოთ ამ შემთხვევაში, ნეგატივი ცოტახანი გვერდზე გადავდოთ, რასაც ქვია პანდემია, დავიწყოთ კომპანიაზე საუბარი ამ შემთხვევაში, როგორ მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, ამ შემთხვევაში რამდენად ახორციელებთ თქვენს დასახულ გეგმებს, ვიცი რომ ძალიან ბევრი გეგმა გაქვთ ამ შემთხვევაში და როგორც წესი ბაზარს ძალიან მნიშვნელოვან სიახლეებსაც თავაზობთ. ძირითადად როგორ მიმდინარეობს ეს პროცესები და პანდემიამ ხომ არ შეცვალა დღის წესრიგი გარკვეულწილად. მადლობთ სანდრო, რომ მომეცით საშუალება ვილაპარაკოთ ჩვენ კომპანიის გეგმებზე. ვიტყვი, ჩვენი კომპანია უკვე 25 წელი არის ქართულ ბაზარზე და ყოველწლიურად ვცდილობთ, რომ განვითარდეთ სიახლეები, შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს და წელანდელი წელი კი უჩვეულო იყო. ნამდვილად წელი დაიწყო სრულიად უჩვეულო პანდემიის პირობებში მუშაობით და მინდა ვთქვა, რომ თავდაპირველად რა თქმა უნდა ძალიან რთული იყო, მაგრამ ჩვენ მაინც შევძველით ამ ჩვენ გამოცდილებით, ჩვენი გამოცდილი გუნდის მეშვეობით და ჩვენი ერთგული მომხმარებლის მეშვეობით გაგვეგრძელებინა მაისიდან უკვე ჩვეული რითმით და ტემპით მუშაობა, თუმცა მანამდეც არ შეგვიწყვეტია, ჩვენ მხოლოდ 10 დღე შევჩერდით მაქსიმალურად და დავისახეთ მიზნად, რომ მაინც მიგვეღწია იმ ჩვენი მიზნებისთვის და გაგვეხორციელებინა, რაც ჰქონდა დასახული 2020-ისთვის, ეს იყო გავხსენით ახალი საწარმო როგორც თბილისში, ასევე ქუთაისში, დავიწყეთ ახალი პროდუქციის, ახალი პერგოლას ჩვენ შემოქონდა საქართველოს ბაზარზე, მაგრამ ახლა დავიწყეთ უკვე ქართული წარმოება, საქართველოში ამის წარმოება, ეს საწარმო გვაქვს ქუთაისში. ამით ვფიქრობთ, რომ იმ რეგიონსაც ვეხმარებით და ვზდით ამ რეგიონის მნიშვნელობას, რომ ყველაფერი არ იყოს აკუმულირებული ქალაქში, თბილისში. და ასევე თბილისში გავხსენით მეორე საწარმო, სადაც უფრო გავაფართოვებთ ალუმინის კარფანჯრების წარმოება და კიდე ბევრი გეგმა გვაქვს და ვფიქრობთ, რომ შევფერხებლით შევძლებთ ამის განხორციელებას. რაც აჩვენა ჩვენ კომპანიისთვის მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ჩვენი მომხმარებელი არ შეფერხდა და არ შეშინდა და ვფიქრობთ, რომ შეძლეს მათაც თავიანთი დაწყებული პროექტების მიყვანა ჩვენთან ერთად და ეს გვიამაყება და გვიხარია და ვფიქრობთ, რომ წევანდელი წელიც არ იქნება უფრო ცუდი ვიდრე შარშან გქონდა. თუმცა მიუხედავად პანდემიისა. პანდემიისა, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავდით წელს სადღაც 15%-იან ზრდას შარშანდელთან შედარებით. შეიძლება ეს ზრდა ესეთი ვერ მივიღოთ, მაგრამ რეალურად ის, რომ თუ ჩვენ შარშანდელ ნიშნულთან ახლოს ვიქნებით, თუნდაც 90%-ით, ამასაც ჩავთვლით ძალიან დიდ მიღწევად და წარმატებად. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს ხდება გუნდის ძალიან დიდი მონდომების საშუალებით და მართლაც გამოჩნდა ის, რომ აი ესეთ პერიოდში უკვე მომხმარებელიც ირჩევს, ნამდვილად ირჩევს უფრო სანდო კომპანიას, რომელსაც ენდობა და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი მომხმარებელი უკვე 25 წელია გვენდობა. და ეს ყველაფერი ამართლებს, ასე ვთქვათ, ასეთ რთულ პერიოდში. მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია, კომპანიას ერთი დღე არ გაუჩერებია მუშაობა რეალურად პანდემიის პერიოდში. ძალიან კარგია. სიახლეებზეც მინდა გკითხოთ რეალობაში, თქვენ ძალიან იგივე რეგიონში ათვისება, ცალკეული ლოკაციების იგივე ქუთაისში, ქარხნების მშენებლობა და ასე შემდეგ. რეალურად ეს ყველაფერი რა, ესე ვთქვათ, კონტრიბუციასთან არის დაკავშირებული, ეს ერთი და მეორე ამ შემთხვევაში, მიმდინარე წლის დახურვას აპირებს თუ არა დამატებითი სიახლეებით და უკვე 2021-ში რა გეგმები გაქვთ?
2021-ში ვფიქრობთ, რომ უფრო გავაფართოთ კიდე წარმოება შუშების მიმართულებით და ისეთი პროდუქტების მიმართულებით, რომელიც კიდევ უფრო მრავალფეროვანს გახდის ჩვენს პროდუქციას. გეგმავთ კოლექციის განახლებას იგივე ფარდებში და ისეთი პროდუქციის წინ წამოწევას, რომელიც უფრო მეტ კომფორტზეა ორიენტირებული, ეს იქნება ავტოფარეხის კარები, დისტანციური მართვით, აქ უკვე შემოვიტანთ სექციურ კარებებს, კიდე უფრო გავაფართოვებთ ამ წარმოებას და დავამატებთ უფრო სხვადასხვა სახის ტენტების მიმართულებით გავზდით უფრო კოლექციას და აი ესეთი მიმართულებით ვიმუშავებთ ალბათ მომავალში. ძალიან საინტერესოა ნამდვილად. თუმცა, ნებისმიერი ხა წარმატებული კომპანიისთვის, აუცილებელია სასიცოცხლო მნიშვნელოვანია ბაზრის კონიუნქტურას ჯანსაღად განვითარდეს. თუმცა, ბოლო პერიოდში ხა ვხედავთ, რომ ამ შემთხვევაში ცალკეულად სექტორალურად არც თუ მაინც და მაინც ახარბიელო სიტუაციაა. შესაბამისად, მე მინდა გკითხოთ უკვე გარემოზე, ეკოსისტემაზე, ბიზნეს გარემოზე, რას პანდემიის პერიოდში მივიღეთ და ფორმირდა სამწუხაროდ საქართველოში, ეს ყველაფერი რამდენად ცვლის კომპანიის დღის წესრიგს და ეხლა ბოლო პერიოდში იგივე საკრედიტო საგარანტიო სქემა, გარკვეულწილად რესტრუქტურიზაცია საბანკო ვალდებულებების, გარკვეული საშეღავათო პოლიტიკები რაც გატარდა ერთის მხრივ, როგორც საფინანსო სექტორისგან, ასევე ხელისუფლების მხრიდან, რამდენად არის საშეღავათო ნაბიჯები ბიზნესისთვის. უშუალოდ თქვენი გადმოსახედიდან როგორ აფასებთ ამ ყველაფერს? მე ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრი კარგი კვედითი ნაბიჯი გადაიდგა ბიზნესის შეღავათის თვალსაზრისით, მაგალითად ჩვენ ვართ აწარმოე საქართველოს ბენეფიციარები და ამ მიმართულებით სახელმწიფომ გააგრძელა ერთწლიანი კიდე დაფინანსება 2 წლის ნაცვლად ახლა იძლევა 3 წელს და ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. ასევე სხვადასხვა შეღავათები როგორიც იყო მაგალითად საშემოსავლო გადასახადი გარკვეულ თანხაზე და ასევე DGS ახლა გაჟღერებული ამ DGS დაბრუნების რეფორმა, თუმცა აქ ცოტა უფრო მეტი ბენეფიტი იქნება იმ კომპანიებისთვის, რომელსაც ხშირად ზედმეტობაში რჩება ესეთი თანხა. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ახლა ვაწარმოებთ, ძალიან მინიმალურად არის ხოლმე ეს განსხვავება, შეიძლება ამან ისეთი ეფექტი უშუალოდ ჩვენზე ვერ მოიტანოს, მაგრამ ალბათ ბევრ სხვა კომპანიას საკმაოდ დაეხმარება იმისთვის, რომ მისი ნაღდი ფულის ბრუნვის შემთხვევაში მას არ კონდეს გასაჭირი ხელფასების გაცემის და ასე შემდეგ თუ დაუტოვებენ ამ DGS მაჩვენებელს თავიანთ ანგარიშზე. ასე რომ ბევრი ნაბიჯები იდგმება იმისთვის, რომ დაეხმაროს, თუმცა ვფიქრობ, რომ არის კიდევ ბევრი გასაკეთებელი უფრო იმ სექტორებისთვის, რომლებთაც ძალიან გაუჭირდათ, ეს არის ტურიზმი და უფრო მეტი არის სამუშაო ამ მიმართულებით, ისე რომ ამ კომპანიებმაც მიიღონ რაღაც ბენეფიტი, აგერ მოდის ზამთრის ტურისტული სეზონი და არავინ არ იცის შარშან იყო იმედი, რომ ზამთრის სეზონისთვის მაინც გამოსწორდებოდა სიტუაცია და თუ ზაფხულში ვერ შეძლებდნენ. ზაფხულში ხელშეწყობა მოხდა ადგილობრივ ტურიზმზე, ხო, ადგილობრივი დამსვენებლები ჩვენ დავიწყეთ უფრო მაგალითად უფრო გაპიარება საკუთარი შიდა ტურიზმის და ეს მნიშვნელოვანია და იგივე იქნება ალბათ ახლა ზამთარშიც გასაკეთებელი, თუმცა რა გამოიწვია ამან ნახეთ თქვენ, რომ შემდგომ ზუსტად ამის შედეგად ბათუმიდან წამოვიდა ეს მეორე ტალღა. ამიტომ ეს არის ძალიან მოსაფიქრებელი, ძალიან კარგი. ისე თქვენ აბსოლუტურად სწორს ბრძანებთ, მე გეთანხმებით ნამდვილად, რა იქნება თქვენი ძირეული რეკომენდაცია თან მithumetes იმ ფონზე, რომ სახელმწიფო პროექტის ბენეფიციარიც ბრძანდებით, აწარმოე საქართველოში ზე მაქვს საუბარი. აწარმოე საქართველოში ხა ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურებულია ამ პანდემიურ, ასე ვთქვათ, ციებ-ცხელების პროცესში, მithumetes იგივე საკრედიტო საგარანტიო სქემაში აქტიურად არიან ჩართულები, საბანკო სექტორია რეალურად აქტიურად ჩართული ამ ყველაფერში. აი, თქვენი ძირეული რეკომენდაცია რა იქნება? ეხლა თქვენ აქცენტი ტურიზმზე გააკეთეთ, მაგრამ დახმარება სხვა მიმართულებსაც ცხადია ტურიზმთან ერთად სჭირდებათ. აი, თქვენი რეკომენდაცია იქნებოდა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ამ ჭრილში. რა დამატებითი ნაბიჯებია გადასადგმელი? ასევე ხომ არ პასიურობს საბანკო სექტორიც და აი რეალურად სიმძიმის წერტილი აქ სადგადის. ანუ რამდენად კარგი პარტნიორი აღმოჩნდა ამ ძნელბედობის ჯამს საბანკო სექტორი ბიზნესისთვის.
საბანკო სექტორით თავისებურად ბიზნესია ხო? რა თქმა უნდა. ამიტომ ასეთი მოთხოვნა მხოლოდ ერთი ინსტიტუციისგან რომ მან გაიღოს და გააკეთოს შეღავათები ცოტა არასწორი მგონია დათვლების და გამოთვლების საკმაოდ დაზარალდა ასე ვთქვათ საბანკო სექტორიც იმ ხრივ რომ ძალიან ბევრ კომპანია გახდა არალიკვიდური. მოდი ნუ ვიტყვით იმას რომ ისინი დღესვე ალბათ არავის არ აღჭობენ ასე ვთქვათ მიდის ალბათ მოლაპარაკებები, გადადებები, გახანგრძლივებები, სადღაც შეღავათის გაწევად ალბათ მიმდინარეობს ეს მუშაობა. მე ყოველ შემთხვევაში იმედს ვიტოვებ. ამიტომ ცალსახად ეს საუბარი რომ აი საბანკო სექტორიდან წამოვიდეს შეღავათები, ალბათ ეს არის ერთიან ჭრილში განსახილველი. სახელმწიფო, ბანკი და თვითონ ბიზნესი ერთად უნდა დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდაზე და მოიძებნოს ის საშუალო ოქროშუალედი, რომელიც საშუალებას მისცემს საბანკო სექტორსაც აქტიურად ქმედითურუნარიანობის და სხვა სექტორებსაც განვითარების. უბრალოდ აქ შეიძლება ცოტა შეღავათები გაკეთდეს კიდე ქონების გადასახადზე. ეხლა ტურიზმს გაეწია შეღავათი ხომ? ქონების გადასახადისგან წელს ასწორებდა 4 თვით გადავარდა ქონების და საშემოსავლო გადასახადი. ქონება საერთოდ წელს ესე ვთქვათ შეუჩერდა და აი შეიძლებოდა მსგავსი ქმედებები სხვა კომპანიებთანაც სხვა სექტორებშიც განხორციელებულიყო და ვფიქრობ რომ ახლა საუბარია მე მგონი აგრძელებენ იმ საშემოსავლოს გადახდის შეღავათს, იმიტომ რომ ეცეთ რა აქ მაინც ჯაჭვია მე არ გადახდილი საშემოსავლო გადასახადი ბიუჯეტი რითი შეივსება და ამიტომ ისეთი შუალედი უნდა იყოს მოძებნილი, შეიძლება იყოს შემცირება, შეიძლება იყოს გადავადება, შეიძლება იყოს ალბათ გადავადების და გადანაწილების თემა უფრო მისაღები იქნებოდა ყველა მხრისთვის, იმიტომ რომ თქვათ თუ საშემოსავლო გადასახადი, საპენსიო გადასახადთან ერთად უკვე სადღაც არ შემიშავს, მაგრამ მე მგონი 24%-მდე გამოდის. 24%-მდე. 4%, ნუ კიდე სახელმწიფო ამატებს 2%-ს, ხომ რეალურად 26%-ია უკვე საშემოსავლო გადასახადი. აი აქ შეიძლებოდა ამ პროცენტებზე საუბარი, ამ პროცენტის შემცირებაზე, გონივრულ შემცირებაზე და არა გაუქმებაზე, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში ახლა გაუქმებაც, ახლა მოდი სახელმწიფოს მხრიდან შევხედოთ, მე ჩვენ ხო სახელმწიფოს ვთხოვთ იგივე რაღაც პროგრამების და თუნდაც აწარმოებს საქართველოსგან მაშინ სესხზე მიდის სახელმწიფო და ეს დაუმთავრებელი სესხების აღებაც ხომ ჩვენი გადასახდელია სამომავლოდ, ამიტომ მე ვისურვებდი რომ უფრო მეტი კომუნიკაცია ყოფილიყო ბიზნესსა და საბანკო სექტორსა და მთავრობას შორის და უფრო მეტ ციფრებით საუბარი ყოფილიყო ვიდრე ემოციები. უფრო კონკრეტიკა რეალურად რომელსაც ყველა ვითხოვთ. რა თქმა უნდა ამაზე ორი აზრი არ არის და მე მაინც მინდა უკვე დაუბრუნდეთ კომპანიის ჭრილში საუბარს, ჩვენი საუბრის ბოლოს. ფაქტიურად იმ ასპექტმა რომ თქვათ იგივე ქარხნები ამოქმედეთ საქართველოს ტერიტორიაზე, ამან იმპორტის წილიც შეამცირა, ხო, თქვენ შემთხვევაში საგრძნობლად. თუ რა თქმა უნდა, ჩვენთან ჯერჯერობით იმპორტის წილი საკმაოდ დიდია, თუმცა ასეთი ნელა-ნელა ნაბიჯებით სხვა ქართულ წარმოებისკენ იძლევა საშუალებას, რომ პროდუქცია უფრო ხელმისაწვდომი გახდეს მეტი მომხმარებლისთვის და უფრო მეტი გაყიდვები შევძლოთ ჩვენ და კარგი იქნება აი მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო რომ ჩვენმა კომპანიებმა უნდა ჩვენი სახის კომპანიებმა და ჩვენც ალბათ ვიმუშავებთ ამაზე უნდა ბევრი ვიფიქროთ ექსპორტზე. იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანას ეს გასაჭირი აქვს ზუსტად როდემდე ვიქნებით სულ იმის მოლოდინში ჩვენთან ჩაიდება დიდი ინვესტიციები და ამით მოხდება თქვათ ბიზნესის გაუმჯობესება, წინსვლა და ლარის კურსის გასწორება. ჩვენ თუ არ ვიფიქრეთ ექსპორტზეც, ექსპორტის გაზრდაზე, რომ ბალანსი იმპორტსა და ექსპორტს შორის რაღაცნაირად მოხდეს უფრო უკეთესი მაჩვენებლისკენ. ნუ ამ გადმოსახედიდან ჯერჯერობით თულია, მაგრამ იმედია მივალთ პოზიციამ. იცით როგორ არის ყველაფერი დამოკიდებულია როგორ ვიფიქრებთ ჩვენ. დღეს გლობალიზაცია და უკვე აი ესეთი სულ სხვა სიტუაცია იყო 25 წლის წინ, როცა მე ბიზნეს ვიწყებდით, ჩვენი კომპანია არსდებოდა და ნაბიჯებს დგამდა. მაშინ ნამდვილად იყო ჩვენთვის წარმოუდგენელი, შეიძლებოდა თუ არა ჩვენი პროდუქცია გასულიყო ექსპორტზე.
თუმცა ესე ვიცით რომ ქართული ღვინო, ბორჯომი და ასე შემდეგ პირდაპირ თავიდანვე გამიზნული იყო საექსპორტოდ. მაგრამ ეხა აჩვენა უკვე განვითარებამ რომ ნებისმიერი პროდუქცია შეიძლება მსოფლიოს ერთ კუთხეში შეიქმნას და ვრცელდებოდეს მსოფლიოს ნებისმიერი მიმართულებით, იმიტომ რომ განვითარდა ლოჯისტიკა, განვითარდა გლობალიზაცია, ინტერნეტით წვდომა მეტია, ფულადი გადარიცხვები არ ჭირს, ფაქტიურად საზღვრები აღარ არის ასე თუ მიუდგებით და ამიტომ გვაკლია ჩვენ რა, გვაკლია მე ვფიქრობ განათლება და ფიქრი ამ მიმართულებით, რომ ჩვენ შეგვიძლია საექსპორტო პროდუქციის შექმნა ნებისმიერ სექტორში და არა მარტო სოფლის მეურნეობაში. მე ძალიან ვაფასებ და პატივს ვცემ თქვენს რეკომენდაციებს, რაც გააჟღერეთ ამ ეთერში. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის, გისურვოთ წარმატებები და იმედი გამოთქვა რომ ჩვენი სტუმარი კიდევ არაერთხელ იქნებით. დიდი მადლობა, რომ მომეცით საშუალება გამეზიარებინე ჩემი მოსაზრება. ძალიან გინალობა თქვენ, წარმატებები ასევე ჩვენ მსმენელს შევახსენებ კომპანია დიოს დამფუძნებელი ქალბატონი ირმა დაუშვილი პასუხობდა გადაცემამ კაპიტალის კითხვებს. პირდაპირ ეთერში კი რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით UI Georgias Ernst & Young-ის მართველი პარტნიორი ბატონი რუსლან ხოროშვილი უპასუხებს ჩვენს კითხვებს, ასე რომ დროებით. ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვებხვაძესთან ერთად. სალამი მათ ვინც ახლა შემოგვიერთდა, ეს თქვენი კაპიტალია, რადიო Georgian Times-ის ეთერში FM 92.3-ზე. მინდა წარმოგიდგინოთ გადაცემის მეორე ბლოკში ჩემთვის ძალიან პატივსაცემი სტუმარი ბატონი რუსლან ხოროშვილი, რომელიც EY Georgias მართველი პარტნიორია. მოგესალმებით ბატონო რუსლან. მოგესალმებით მსმენელს. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში ბატონო რუსლან, ამ შემთხვევაში კომპანიის ოპერირებაზე საუბრით დავიწყოთ, ჩვენი ასე ვთქვათ დიალოგი დღევანდელი და შემდეგ უკვე გადავერთოთ ცალკეულ მნიშვნელოვან მიმართულებებზე. პირველ რიგში UI Georgias, ასე ვთქვათ, მონაგარი ბაზარზე ყოფნის პერიოდში და თქვენი მიმდინარე და სამომავლო გეგმები, როგორ გამოიყურება მათ შორის ამ ძნელბედობის ჯამსაც. ისმენთ ყურადღებას. ნამდვილად ძნელბედობის ჯამი აქვს როგორც კომპანიებს, ისე მოქალაქეებს და პრინციპში მთელ სოფლიოს, მაგრამ უფრო რთული პერიოდები ცალად არსებობდა კაცობრიობის ისტორიაში. კი ბატონო. როგორც კი დაიწყო პანდემია წლის დასაწყის, პრინციპში ჩვენ კომპანიამ განსაზღვრეთ ჩვენთვის სამი ძირითადი პრიორიტეტული მიმართულება. პირველი მიმართულება იყო, რა თქმა უნდა, ჩვენი თანამშრომლების კეთილდღეობის შენარჩუნება, მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვა, რისკების შემცირება და მცდელობა იმისა, რომ არ შეგვემცირებია ჩვენი თანამშრომლების რაოდენობა, არ შეგვემცირებია მათი ანაზღაურება და პირიქით გვეფიქრა მომავალზე და პრინციპში წელს დამატებით თანამშრომლები ავიყვანეთ. არა იმდენი რამდენიც ადრე არ ყავდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც ავიყვანეთ დამატებით თანამშრომლები და მომავალს მაინც იმედიანად ვუყურებთ. მეორე პრიორიტეტი იყო ჩვენ კლიენტებზე ზრუნვა. უპირველეს ყოვლისა შეგვექნა ისეთი პირობები, რომ ყველას უჭირს ახლა, ყველას მოუწია გადაწყობა თავისი ოპერაციების და რამენერად მოგვეხერხებინა, რომ შევგუებოდით ამას და ჩვენს გამო არ შექმნოდა დამატებითი პრობლემები და მე მგონი ესეც მოვახერხეთ წარმატებით და მესამე პრიორიტეტი იყო ჩვენ ბიზნესზე მიხედვა, ასე ვთქვათ, ეს ისეთი დროა, როდესაც შემოსავლები ფაქტია, რომ მცირდება და რესურსების მობილიზება, ასე ვთქვათ და ისეთ რეჟიმში გადასვლა, რომ უზრუნველყოთ რაღაც ხარჯების შემცირება, თავისთავად მარკეტინგული ხარჯების, სხვადასხვა ხარჯების, იჯარის ხარჯების და ასე შემდეგ და უფრო ასე ვთქვათ ფინანსური სიჯანსაღეზე მიხედვა. პრინციპში მე მგონი ჯერჯერობით მოვახერხეთ ყველაფრის კარგად გაკეთება და იმედიანად ველოდებით შემდეგ გაზაფხულ-ზაფხულის პერიოდს, როდესაც იმედი გვაქვს, რომ ნორმალურ რეჟიმს დაუბრუნდება ჩვენი ცხოვრება. მეც ვგიერთდებით ამ მოლოდინებში, იმედია რომ ნორმალურ კონდიციებს დაუბრუნდებით, ყოველ შემთხვევაში აღვადგენთ მაინც მინიმუმ იმ ტემპებს, რაც ჩვენ 2019-ში დავტოვეთ. თუ იმედია რომ ოპტიმიზმის საფუძველს გვაძლევს მათ შორის საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუციების რეკომენდაციებიც ეკონომიკურ ზრდასთან, მაგრამ ამ ჭრილში ჩვენც ბევრი გვაქვს გასაკეთებელი. ახლა ბატონო რუსლან, თქვენის ნებართვით მინდა გკითხოთ ძირითადად აი იმ მასტიმულირებელ ღონისძიებებზე, რაც ჩვენ ბოლო პერიოდში ვნახეთ ამ პანდემიის ჟამს, დაწყებული იგივე ქონებისა და
საშემოსავლო გადასახადის 4 თვით გადავადებაზე, იგივე საბანკო სექტორის, შეიძლება სოციალურ აქტასაც მოუნათლოთ ეს ყველაფერი საბანკო სესხების რესტრუქტურიზაციაზე და აგერ გუშინ წინ გაჟღერდა კიდევ ერთი ინიციატივა დამატებული ღირებულების გადასახადის დაბრუნებასთან დაკავშირებით. ანუ ჯამში კომპლექსურად როგორ აფასებთ ამ პროცესებს, რამდენად დაეხმარება ეს ნაბიჯები ბიზნეს მიმართულებებს გაჯანსაღებაში და ზოგადად აი როგორია თქვენი შეფასებები, ძალიან საინტერესოა ყოველთვის თქვენი რეკომენდაციები. რა თქმა უნდა, შეუძლებელი არის ნებისმიერი ისეთი ღონისძიებების დაგეგმა, რომლებიც უზრუნველყოფენ ამოდენა ბიზნეს დანაკარგის რაიმენარად ანაზღაურებას. ამიტომ მოლოდინი, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ამ ნაბიჯებისაგან არა მაქვს მე და შეუძლებელიც არის ესეთი ნაბიჯების განსაზღვრა, მაშინ შესაძლებელი იქნებოდა პრინციპში მხოლოდ და მხოლოდ მასტიმულირებული ნაბიჯებით ეკონომიკის არსებობა, ხო? არც რეალურ ბიზნესს, რეალურ ტურიზმს, რეალურ გაყიდვებს ვერაფერი ვერ ჩაანაცვლებს. შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ საუბარი იმაზე, რომ დროებით რაღაცნაირად გადავიტანოთ ეს პერიოდი, ისე რომ მომავალისთვის ვიყოთ მზად. და ძირითადი პასუხისმგებლობა მაინც თითოეულ ინდივიდს და თითოეულ კომპანიას ეკისრება იმაზე, რომ იყოს მზად მათ შორის ასეთი მდგომარეობებისთვისაც რა. ამიტომ კი ის ღონისძიებები რაც ჩატარდა, კარგი იყო, მე მგონი, შეიძლება თუ არა უფრო მეტის გაკეთება, შეიძლება თუ არა თქვა უფრო მეტს ნაკლებს ხარჯავდეს სახელმწიფო, ეს ყოველთვის შეიძლება რა და შეიძლება ყოველთვის უფრო მეტის გაკეთება, მე მგონი რა, რაც გაკეთა ცუდი არ იყო, მაგრამ ხო, ისეთი რაღაც მოლოდინი რომ ეს ჩაანაცვლებს რეალურ ყველა ბიზნესი ხა არის განუსაზღვრელობის მდგომარეობაში და ყველამ უნდა თავს მიხედოს რა. მესმის აბსოლუტურად თქვენი რეკომენდაცია. რეალურად ახლა აი ფინანსური ინსტიტუციების ჩართულობაზე და აქტივობაზეც მინდა გკითხოთ. ანუ რეალურად ეს იყო თუ არა მაქსიმუმი, რაც გაიღეს კომერციულმა ბანკებმა თუ რეალურად უფრო მეტი ეწიფება ხელს დღეს ფინანსურ სექტორს. თუმცა აქვე სამართლიანობისთვის აღსანიშნავია, რომ ლიკვიდურობის პრობლემა მათ შორის საბანკო სექტორსაც შეეხოდა. ეხლა ერთადერთი ბოლო პოზიტიური მონაცემები რაც არის, მხოლოდ TBC გავიდა მოგებაზე, როგორც ვიცი, 8 თვის მონაცემებით, ანუ ასე ვთქვათ, პლუსია გასული. საქართველოს ბანკი არც თუ მაინც და მაინც ახარბიელო სიტუაციაშია ჯერჯერობით და შესაძლოა ჯანდაცვის ჯგუფი ლონდონის საფონდო ბირჟიდანაც მოიხსნა, როგორც ვიცი და მაქვს ინფორმაცია. ანუ ჯამში მაინც მიუხედავად ამ მანკიერი თემებისა, როგორ აფასებთ საბანკო სექტორის ოპერირებას? მე მგონი ჩვენი საბანკო სექტორი საკმაოდ ჯანსაღი არის. ეს ზარალები უნდა ვიცოდეთ, რომ არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის მოლოდინებზე დაფუძნებული შეფასებები, ბანკები აფასებენ რამდენად შესაძლებელი არის მათი კლიენტების პრობლემების გამო გაუჭირდეთ გადახდების გაკეთებას, ესხების ძირითადად ესხები არის ჩვენი ბანკების აქტივების მხარე. შეიძლება ეს დანაკარგები არც იყოს ამდენი, უბრალოდ ლოგიკურია, რომ წელს ბანკები კონსერვატულად უდგებიან თავიანთ შეფასებებს და ქმნიან რეზერვებს იმისთვის, რომ ისე თავისი ბიზნესი მართონ იმ კუთხით, რომ იყვნენ მზად შესაძლოს სხვადასხვა სცენარისთვის, მათ შორის ცუდისთვის. ხო, შესაძლებელია, რომ ესეთი ზარალები მომავალ წლების მოგებით ჩანაცვლდეს. ხო, მე არ მგონია, რომ ბანკებზე უნდა ვილაპარაკოთ ისე, რომ საკმარისი იქნეს, შეეძლოთ უფრო მეტი დათმობებზე წასულიყვნენ, ბანკები ჩვეულებრივი ბიზნესი არის, მათ მოიქცნენ ისე, როგორც ჩათვალეს, უფრო მომგებიანი იქნებოდა ბანკისთვის, მისი მფლობელებისთვის, მის სხვადასხვა stakeholder-ებისთვის, ისევე როგორც უნდა იქცნოდეს სხვა კომპანიები. მე არ მგონია, რომ საერთოდ არ ვეთანხმები, რომ ძალიან ესეთი დიდი დახმარებები, განსაკუთრებით სექტორული და განსაკუთრებით თქვა აი კომპანია არის ორი კომპანია, ერთი კომპანია, რომელსაც ჰქონდა დიდი სესხი და მაღალი leverage და ძალიან გაუჭირდა და მეორე კომპანია, რომელიც თავის დროზე ნაკლებ მოგებას ღებულობდა, უფრო მეტი კაპიტალი ჰქონდა, უფრო ნაკლები leverage, უფრო ჯანსაღად მართავდა თავის ბიზნესს და ეხლა ის კომპანიები, რომლებიც თავიანთი თქვა ცუდი გადაწყვეტილებების გამო პრობლემები შეექმნათ, ღებულობენ ისეთ შეღავათებს, რომლებსაც სხვა კომპანიები არ ღებულობდნენ. რა ის კარგ დროს კარგად ცხოვრობდა და ცუდ დროს სხვამ უნდა დაეხმარონ. მე ვთვლი, რომ ესეთი მიდგომები არასწორია. გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით. საერთაშორისო დონორებთან პარიტეტზეც მინდა გკითხოთ, ანუ ამ შემთხვევაში რამდენად იმედის მომცემ, ეხლა გასაგებია, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი, აზიის განვითარების ბანკი, მსოფლიო ბანკი ძალიან კონსერვატიულები არიან, როგორც ნაბიჯებში, ასევე კონკრეტულ ქმედებებში, რომელიც
ამა თუ იმ კონტრიბუციით გამოიხატება ხოლმე. შესაბამისად, მე მაინტერესებს, ანუ რამდენად სწორად წარიმართა მასთან კომუნიკაციის, ესე ვთქვათ, ხარისხი, 6 მილიარდი დაგენერირდა მართალია ორ ტრანშად, მაგრამ შეიძლება თუ არა ამ ნაწილშიც მეტის გაკეთება და ამ შემთხვევაში მათი მზაობა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის დასახმარებლად რამდენად რელევანტური იყო. მე მგონი ძალიან დიდი რესურსი გამოგვიყო საერთაშორისო ინსტიტუტებმა, ალბათ იმაზე მეტი ვიდრე ბევრი ადამიანი მოელოდა და რა თქმა უნდა ეს თანხები გვეხმარება იმაში რომ დღეს თავს უფრო კომფორტულად გრძნობდეთ, მაგრამ ეს თანხები არ არის უფასო, ხო? რა თქმა უნდა. ამ თანხებს დაბრუნება სჭირდება და ამიტომ არ უნდა ესე ადვილად ასე ვთქვათ, არ უნდა დავხარჯოთ ეს ფული მხოლოდ და მხოლოდ მიმდინარე მდგომარეობის შესამსუბუქებლად. ასე რომ მე ვფიქრი ეს თანხები საკმაოდ დიდი არის, აღჩვენებს რომ ჩვენი მეგობრები ჩვენს გვერდით დგანან და თუმცა მე მაინც ვისურვებდიო ცოტა უფრო ფრთხილად დავხარჯოთ ეს ფული ვიდრე დავხარჯავთ. გეთანხმებით. კიდევ ერთი საინტერესო თემა, კონცეფცია უბრალოდ ეს საკრედიტო საგარანტიო სქემაა. აი ამ ჭრილშიც მინდა გკითხოთ, ამ შემთხვევაში თავიდან ბოლომდე, ინსპირაცია ამ სქემის შექმნის არის მცირე და საშუალო ბიზნესის სტიმულირება და განსაკუთრებით იმ დარგების სტიმულირება, რომლებიც ფრონტის წინა ხაზზე აღმოჩნდნენ. ფაქტიურად ყველა კომერციული ბანკი ჩართულია ამ საკრედიტო საგარანტიო სქემაში, მაგრამ ათვისების კუთხით, თანხების ათვისების კუთხით ჯერჯერობით არც თუ მაინც და მაინც ახარბიელო სურათია. აი ამ შემთხვევაში თქვენი აზრით სად უნდა იყოს წყალგამყოფი, ანუ ეს საინფორმაციო კომპონენტი მოიკოჭლებს თუ რეალურად კონცეპტუალურად არის გაცილებით უფრო მეტი სწორი ვექტორი გასავლები. როგორც თავიდანვე აღნიშნეთ, ვერაფერი ვერ ჩაანაცვლებს გაყიდვებს. ბიზნესს უნდა ქონდეს გაყიდვები. შემდეგ უკვე ყველაფერი ლაგდება. ანუ თუ მხოლოდ და მხოლოდ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და რაღაც მექანიზმები ეს რა თქმა უნდა კარგი არის, რა თქმა უნდა ალბათ თულისად გააჩნია ისევე ვთქვათ სექტორული ვთქვათ რატომ ანდა მაინც სასტუმროზე ასაშენებლად უნდა მქონდეს ვთქვათ მხარდაჭერა და არა სხვა რაღაც გაკეთება თუ მინდა რა. ამიტომ აქაც კითხვის ნიშნები არის, მაგრამ საერთო ჯამში მოსაუდნელი იქნებოდა რომ ეს სასესხო რესურსი არ იქნებოდა დიდად ათვისებადი, იმიტომ რომ უბრალოდ ბიზნესი არ არის ეხლა დღეს მთელ სოფლიოში არ არის ბიზნესი და შესაბამისად არ არსებულ ბიზნესზე სესხის გაცემა არ იქნებოდა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გარანტირებული იყოს მისი რაღაც ნაწილი სწორი რა. ამიტომ მოსაუდნელი იყო დღევანდელ მდგომარეობაში, ეს კარგი არის, ალბათ რაღაცნაირად შეუწყობს ხელს, მათ შორის ის თქვათ FDI-ის გრანტი რაც შემოიღეს, არც ეს არ არის ცუდი პრინციპში, კარგი არის და ხელს ახალისებს, მაგრამ ძირითადად ეგ არ ახალისებს ბიზნესს, ძირითადად ახალისებს გაყიდვები, რომ პროდუქტი მომსახურება, გასაგები იყოს რა პროდუქტი და მომსახურებას ვაწარმოებ და ვის ვყიდით, თუ არის გაყიდვები, დანარჩენი ნაწილი ფინანსების და რაღაცა ძვირიც რო იყოს, ყველა გაყიდვებს შეესაბამება რაღაც რესურსი და ის მოპოვებადი არის. მე ესე მგონი. ძალიან საინტერესო რეკომენდაციებია და ეხლა ჩვენი საუბრის ბოლოს ისევ UI Georgia-ს წრილში მინდა დავბრუნდეთ. პარტნიორებთან ურთიერთობა და თქვენი სამომავლო გეგმები. ცხადია, მაინტერესებს, აინტერესებს ჩვენ მსმენელს და აი ამ წრილში რა გეგმები გაქვთ? ეხლა გასაგებია რომ 2020 წელმა აბსოლუტურად ყველას შეგვიცვალა დღის წესრიგი, თუმცა ბევრი კომპანია 2020 წელსაც გეგმავს გარკვეულ ესე ვთქვათ ქმედებებს და აქტებს, თუმცა აი როგორია თქვენი სამომავლო გეგმები პარტნიორებთან ურთიერთობის წრილში და ზოგადად კომპანიის ოპერირების წრილში? როგორც გითხარით, იმედიანად ვუყურებთ მომავალს, შეგვიძლია გითხრათ, რომ თქვა აი შარშან თუ ჩვენ ავიყვანეთ 40 ახალი თანამშრომელი, წელს ალბათ ავიყვანეთ 30. რაც იმაზე მეტყოლებს, რომ პრინციპში თვლით რომ ეს არ იქნება გრძელვადიანი, იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ გაზაფხულიდან ჩავდგებით ჩვეულებრივი თუ არა, ყოველ შემთხვევაში ჩვეულებრივისკენ მიმავალ ზრდის ტემპს. ასევე ჩვენ ძალიან დიდი ორგანიზაცია ვართ თავისთავად 300,000-მდე კაცი მუშაობს თელ სოფლიოში და წელს მაგალითად როდესაც ჩვენ ცოტა ზედმეტი რესურსი გქონდა მოვახერხეთ ამ რესურსის უტილიზირება სხვადასხვა ევროპის ქვეყნებში მაინც ყველა დისტანციურად მუშაობს და 10-ზე მეტი თანამშრომელი ჩვენი დღეს მუშაობს საბერძნეთის, ბულგარეთის და სხვა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების პროექტებზე, ასე რომ ჩვენი გვეგმები პრინციპში კომპანია 200 წელზე მეც ითვლის და ყოველ წელს ვიცვლებით, მაგრამ ასევე იმას ვაკეთებთ, რასაც 200 წელია უკვე ნელ-ნელა ყოველ წელს ვაუმჯობესებთ. ამიტომ გავაკეთეთ ალბათ იგივეს
და აუცი ჩვეულებრივად ჩვენი კლიენტებიც ზოგს მეც ნაკლებად ზოგს მეტი, მაგრამ ურთიერთობები შევინარჩუნეთ ყველასთან და აუცი მე მგონი რომ გაივლის ეს 6 თვე და უფრო პოზიტიურ ნოტებზე შევძლებთ ცხოვრების გაგრძელებას. მეც ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. მე ბატონო რუსლან ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე როგორც წესი პირადად ჩემთვის და რა თქმა უნდა ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის თქვენი რეკომენდაციების მოსმენა. იმეც ვიტყობ რომ ჩვენი სტუმარი კიდევ არაერთხელ იქნებით. დიდი სიამოვნებით. ბატონი რუსლან ხოროშვილი, EY Georgia-ს მართველი პარტნიორი პასუხობდა გადაცემა კაპიტალის კითხვებს. ამ დროისთვის სულ ეს იყო გადაცემის ამ ფორმატში შევხვდებით უკვე მომავალ შაბათს, თუმცა ორ შაბათიდან თქვენ ბიზნეს და ეკონომიკური სიახლეები გელით, დღეში ხშირად, ასე რომ მომავალ შეხვედრამდე. ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვებხვაძესთან ერთად.